მოგესალმებით ყველას. ბარო, ბარო! ბარო ბიჭები, ბარო. ეს რა დღე დაყვეთილა? მოთოვლა, ჯო! გუშინ იყო ნისლი, დღეს არის თოვლი. მოდი ყურებზე გაკოცო. I give you my heart. დედა რა იყო ეს, ა? მეორე დღეა უკვე რაც ვარჯიშობთ. Oh my God! Wow! რაც ვარჯიშობთ, რაღაცა საკუთარ თავს ვერ მივითხარებთ. და თოვლია რა, ზამთარია. ეხლა ვარჯიში ყველაზე კაი ვარიანტია საკუთარი თავის. This is the end. აა! ხო და რას ვიძახდი? ყველაზე კაი ვარიანტია ეხლა საკუთარი თავის განვითარება რა და გეტყვით რატოც. სიცივეა და ეხლა ძალიან კაია, მინდა გითხრათ, სიცივეში ვარჯიში. დღეს რა გეგმები გვაქვს? უნდა დავანთოთ ცეცხლი ტყეში, ღრეში, უბედურებაში. ვიქნებით იქ, გადავიღებთ იქაც ვიდეოს. ირაკლი, მოდი თქვი ერთი ორი სიტყვა. ხო და რა უნდა მეთქვა? ცივი დუში უნდა მიიღო ყოველ დღე. თუ თოვლი არის გაკეთე. კაი ხო? თუ თოვლი არის გარეთ. თოვლით აი ესე იზავ, აი. აი ესე თოვლი იყო და აი ესე უნდა ქნა. აი ესე უნდა ქნა. ყველში, კარგია, კარგია. მთავარია. მთავარია. გაიყინა ჩემი. ცივი დუში უნდა მიიღო ყოველ დღე, როგორც მე, უკვე დაახლოებით ცივ დუშს ვიღებ. უკვე დაახლოებით ცივი დუშს ვიღებ. 3-4 თვე, ანუ ზაფხულიდან რა. შეიძლება მეტიც, 5 თვეს მეტიც. და რაგე მაგამდე ცივი დუშს ვიღებ, ყოველთვის რო აბანოში შევდივარ, უეჭველი ბოლოში ცივი დუშს ვიღებ 20-30 წამი, მაგრამ თავიდან 10 წამი უნდა და ნელ-ნელა მოვამატო ეს დრო. რაც უნდა მეთქვა ჩემზე. აბა სალამით მოედი. როგორ ხართ, როგორ? რაც უნდა მეთქვა ჩემზე. ხო, რაც უნდა ეთქვა თავისზე. <coughs> მე ეხლა არ მცივა, აი ნაღდათ არ მცივა. ნაღდათ არ მცივა. მაგას არ გიუყურე. მე აი ესე უნდა ქნათ, აი ესე. ეგ ცივი დუშს აიღებს და აი მე გასწავლით, აი ეს თოვლი უნდა აიღოთ, როცა თოვლი მოვა და უნდა დაეგრე გააკეთოთ. აი ეგრე უნდა გააკეთოთ. კაი, ეხლა ძალიან დრო და გვყავს, კაროჩე, ვირბენთ ჩვენ, ვირბენთ აი ეგეთები, ვირბენავთ და ტყეში რო ავალთ და ცეცხლ რო დავანთებთ, იმასაც გადავიღებთ რა და იმედად ცეცხლში ვიქნებით რა. ხო, აბა ყოჩაღად. ხო არა. არა უშუალოდ ეგ. მოკლედ ეხლა ჩვენ ავედით აი ამ გიჟების მთაზე. აქ არის გიო და ცეცხლი და ესეთი გამოკვებულისავით რა. ესეთი რაღაცა არის. კაროჩე, ვირბინეთ, ჩვენი მისია შევასრულეთ რაღაცა, ვივარჯიშეთ და ეხა ოპა, კაი ცეცხლი. აი ეს ვწევ მე. ფოთლებში. აქ მშრალი ფოთლებია. აი აქ პირდაპირ რო გადადიხარ უკვე სველი ფოთლებია. აი ხაზი. ღაზა გარიანი. ხო და რავი. აუტ გავა ეგ ბოლი არა უშავს. უცებ რო ვთქვათ, დავამთავრეთ. ვიყავით დამოქმედებული სიცოცხლე წამოვატარეთ. ვირვინეთ კიდევაც, დღე არ ჩავაგდეთ. შიშველიც ვიყავით თოვლში. ჯობია ანუ დამოხვიდე დაგვიანებული ვარჯიშზე, ვიდრე საერთოდ არ ივარჯიშო. ხო. საიდან იგონებ ეგეთ ტანდამი? კაი, კაროჩე, მოდი ამით დავამთავრებთ დღეს. მერე საღამოს ვარჯიშზე რო წავალთ, მაგასაც გადავიღებთ. ხვალინდელი ვარჯიში ჩავხსვათ, ჩავტენით. ხო, აბა წარმატებული დღე. ცუდი ვარჯიში. ჯობია გაცდენილი ვარჯიშზე. ხო. ეგ მთავარია. და კაროჩე, ამით დავამთავრეთ რა, იმედია მოგეწონათ ვიდეო, თუ რაღაცა კარგად იციან რას უნდა დააჭირონ. ამას და იმას. ეს არის თუ დავიწვევ. ის ჩამოწიე. ის ჩამოწევ რა თქმა უნდა. მაშინ იყოს ამას და იმას. კაი, ამით დავამთავრეთ ხო და ნახვამდის.